ანუ ამაში 10 ტყვია ეტევა. აქაც ეტევა 10, ამას ჩადებთ, ხელს დააწვევით ეხლა. მიჩვევის ამბავია, რამოდენიმეჯერ დააწვევით და ამას უცებ გატენით. ანუ ეხლა დათეთვაში შესავით ესენი გვერდებზე რო გაიგეთ, კაი არ იქნება, რა ჩანთაში გქონდეთ, აი ესეთ მდგომარეობაში რო გქონდეთ ჩაყრილი. აი ეს არის კაი რა ეს. პირდაპირ რაც ცალს ამაში ჩაამაგრებთ და დატენით. ამის როლაც არ მაქვს ჩაწერილი, მაგრამ მოდი ეხლა რას გავაკეთებ. 35 მეტრია. ამას ვესვრი დიდი დამიზნების გარეშე, ანუ ისე ვესვრი, როგორც აი ვთქვათ, ვიღაცა გამოვარდა, დაინახე და პირდაპირ ჩაჯდომითა და და რაღაც დამიზნებით არ ვესვრი. და ვნახოთ თვითონ იარაღს გაფანტვა როგორ იქნება. ხიშს რაც შეეხება, ხიშს ეყენოს, იმიტომ რომ უხდება. <laughs> საბრძოლო იარაღია, ნახევრად ავტომატური და რაღაცა ისეთი ჯარისკაცი მამაში როა. პერიოდ კონდახ, თუ რაღაც პერიოდ კალი ნაზად კონდახ რო იძახის. <laughs> გიორგი. აი ეს. ეხლა უყურეთ. <clears throat> აი ეს აქვს ძალიან ესეთი.